Salam și dobisa pe la prieteni și Cronica lui Asadze. Salam și dobisa. Și acum listate e bine, întori să taure, pentru că Iulia Lasani este dacă e voli lobiste, bine, au bine, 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 Drogoria, și au de voli, și am telo, bine, mdgomare, oba, realură. Rasmuit Hous Ukrainis Sakmita Droevit, irțumulebuli Sakartvelos gan Andrei Kasianovis, Sakmadurios Martveli Partia, Sahipato Gzamilebat Ganihilavs, ris resursi aks okupirebul kveqanas da ras nishnavs omshi mqopi Ukrainis samkhedro dakhmareba. Omshi chartvis moçodeba da mokhalitseta mobilizeba, vinepatijeba Ukrainashi saombrat kartvelobs. Hangzilvi paimnis upleba da patimartan upasot shekhvedris shesazrelobat tsulebebi penitentsiur kodekshi da kronikis reportaji penitentsiuri datsesebulebidan. 32 წლის პედაგოგი ხულოდან როლან ჩავაძის ყოველდღიური გზა აღსაზრდელებამდე და ჯილდო გუდავაძე პატარკაციშვილის ფონდისგან. Გადაუვარდება თუ არა მიხეილ სააკაშვილს საჟელი ამის შესახებ სასამართლო 9 დეკემბერს იმსჯელებს, მანამდე კი ოჯახი ყალბი ამბების ნიადაგის მომზადებას ცდილობს. ყოფილი პრეზიდენტი სავარაუდოდ მოწამული ამ სათაურით საერთაშორისო პრესაში რამდენიმე პუბლიკაცია ერთდროულად გამოჩნდა. Რამდენიმე დღით ადრე გიული ალასანიამ თქვა, რომ შვილის შესახებ ინფორმაციის ფართოდ გასავრცელებლად პიარ სტრატეგები იქირავა. Versiile romsa sojachis, șecotit, lobireben, realoba sa atenilia. Mulțumim lui șesahab Tavad Mișal de Bulis pe Usara Persambos, clinica chemisi Jamtel, lui șesahab Uahles informația sa arceleps. Rogur Gznub spati mani sa agașuli taus, bulud monacembit, leman pocho agvirteba. Sa agașuli, Jamtel, lui sunt gomareuba, Andrei Suis, Clav, sa urat reboa, magram, reanimați ugan copile va și gada cu anas, arsa ci roeb, sa mitom, pati mari pacienti, se upalata și ceba. Informația, ramdini mesati, țin medias, viva medis clinicul ma director, ma mugățoda, sa urat reboa, rom sa Saakashvili, საკუთარი სურვილიდან გამომდინარე, არ იკვებება სრულფასოვნად ეს მაშინ, როცა ამ ექიმები ამბობენ, რომ მისთვის მნიშვნელოვანია სრულფასოვანი კვება. Თუ ასე გაგრძელდა, ექიმები არ გაბორიცხავენ სააკაშვილის დასახმარებლად სხვა ხერხს მიმართონ. Მდგომარეობა არის მისი სტაბილური, საცოცხლო პარამეტრებიც არის სტაბილური. Მისი დაავადებიდან გამომდინარე, რა თქმა უნდა, პაციენტს უკეთდება ყველაფერი. Ყველა სამკურნალო საშუალება, რაც დღეისთვის გამოიყენება, არ იკვებება სრულფასოვნად. Pacientul იკვებება იღებს მხოლოდ მისთვის სასურველ საკვებს და ისიც მისთვის სასურველ დღეებში. Ყოველდღიურად არა. Pacientul უნდა ქონდეს სურვილი, რომ გაუმჯობესდეს მისი მდგომარეობა. Თუ ესე იგი ეს გაგრძელდა, რა თქმა უნდა, შეიძლება ზონდით კვებაზე, მაგრამ ამ შემთხვევაში ლაბორატორიული მონაცემები, მისი არ იძლევა იმის საშუალებას, რომ დაუშვათ გამოყენებული იქნეს ხელოვნური ზონდით კვება, თუმცა თუ ასე გაგრძელდა და შერჩევით იკვება, შერჩევით დღეებში, შერჩევით პერიოდში, მაშინ იძულებული იქნებით გამოვიყენოთ ზონდით კვება. Iulia Lasania, sunt stelul biședeg, ma ghiarda a comnat cu un gaxot rom, sa ca și vidis de dam, ramde nimet hristin, tava da țara iar rom, lobistul companiei tanga porma contracte bim, rom de pit situalist in epsimas rom, a misi și vidis jump til obastan, dacă și rebit mat PR campania țarmon, raik ne bam PR sa boloședeg, geruț nobia magram, ramde nime uțhouri gamut se ma statia sidenturi pototida sa tauri tu cu ea cornef, statia și rit armocenilia, opoziții smo sa zrebe bim, asta dacă și rebit rom, sa ca și vidis moț amles, dar rom, opili prezidenti, itangeba, pact, martul gunci. Როგორც ჩანს, ლობისტები ამოქმედნენ ერთი და იგივე სათაურებით პრაქტიკულად და ერთი და იგივე ფოტოთიც კი იდება სხვადასხვა უცხოურ პრესაში მიხეილ სააკაშვილის შესახებ სტატიები, ანუ ლობირება უკვე ხორციელდება მისი ავადმყოფობის და პიარ კამპანია. ეს არის პირველი შემთხვევა მსოფლიოში, როდესაც პიარშიტები დაუქირავეს ავადმყოფობას. Კონკრეტული პატიმარი არის, ასე ვთქვათ, იმის გამო, რომ იყო საქართველოს პრეზიდენტი, დამნაშავე სააკაშვილი არის სხვა პატიმრებთან შედარებით პრივილეგირებულ მდგომარეობაში და მის ჯანმრთელობაზე ზრუნავენ პროფესიონალი ექიმები. Დანარჩენი ყველაფერი არის სასამართლოს გადასაწყვეტი. სასამართლო კი საკუთარ სიტყვას პარასკევს სიტყვის. მადლობა, ლევან ფოჩხუა იყო. Და ბათუმიდან დაწყებული მოგზაურობა კლინიკა ვივამედში გრძელდება, რამის გამოც ჩამოვიდა და რა დახვდა სააკაშვილს საქართველოში, არეულობის პროვოცირება არ შედგა. Შეცვლილ სცენარში კი დიდი ამბიციებით შემოპარული ექსპრეზიდენტი ახლა დაშლის პირას მყოფი პარტიის ფორმალური თანპატიმარი ლიდერია. ლევან ფოჩხუა გიამბობთ. მოგესალმებით ჩემი ბათუმიდან, ჩემი სიამაყიდან.
Saakashvilis gaujerebeli ambavi Batumidan იწყება. Videre წლების განმავლობაში ქვეყნიდან გაქცეული ყოფილი პირველი პირი სამშობლოში დაბრუნდებოდა, ასე იმგზავრა ზღვითა და ხმელეთით პრეზიდენტმა სახელ სტატუსით მასთან გათანაბრებულ არაჟანთან ერთად. განუბაჟებელ ტვირთად ქვეყანაში შემოსული ქართულ პოლიტიკაში ახალ თავსატეხად მაშინვე იქცა. Მანამდე კი სააკაშვილმა ტრაილერში სცენარი თავად დაწერა და როლიც თავადვე მოირგო. Ეს არის მოტაცება. Ar fi cine își promite un copil special să pună de vinul cu dachel. El se mai grea. Asta მოვლენების სცენარის მიხედვით არ განვითარდა. სააკაშვილი არავის გაუტაცია. Სანამ ისე ამ ქვეყნიური მოვლენება მხოლოდ ვირტუალურ რეალობად აღიქმებოდა, რამდენიმე საათმა გაიარა. Სანამ სააკაშვილის ტყუილმართალში ხელისუფლება ერკვეოდა, ძევნილი პრეზიდენტის კვალს პოლიციამ საღამოსვე მიაგნო და ბორკილებ დადებული გაყოფილებაშიც მიიყვანა. უკრაინიდან საქართველოში შემოპარვით ასე ფეხდაფეხ შეაგროვა სააკაშვილმა საკუთარი თავის წინააღმდეგ ახალი ბრალეულობები. Საქართველოში დაბრუნების შემდეგ სასჯელის ვადის ათვლა ყოფილი პრეზიდენტისთვის რუსთავის ციხიდან იწყება. Ისევე როგორც შიმშილობის პირველი დღე, რომელიც მან პროტესტის ნიშნად გამოაცხადა. Საკუთარი თავის პოლიტპატიმრად გამოცხადების და ბუნდოვანი მოთხოვნების ფონზე პერიოდულად ვრცელდებოდა ინფორმაცია სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობის გაუარესების შესახებ. ამიტომ მის სამოქალაქო კლინიკაში გადაყვანას ითხოვდნენ. Ყველა პატიმარი არის კანონის წინაშე თანასწორი და მიდგომა ყველას მიმართ იქნება აბსოლუტურად თანასწორი. Გაცხადებული პროტესტის ფონზე სააკაშვილს და მის მხარდამჭერებს მოქმედი პრეზიდენტის სიტყვები დაეწია. Არა და არასოდეს. ზურაბიშვილის პასუხი პატიმარი ექს-პრეზიდენტის შეწყალებაზე. პარალელურად კი გისოსებს მიღმა მყოფი სააკაშვილის მხარდასაჭერად რადიკალების ვნებათაღელვა არ წყდება. ეწინააღმდეგებიან ოპოზიციონერი ლიდერის ეტაპირებას რუსთავიდან გლდანის დაწესებულებაში, რომელიც სააკაშვილის სამკურნალოდ საუკეთესო ადგილად მიიჩნეოდა. ოპოზიციის მოთხოვნებში კი ხელისუფლებამ ქვეყანაში დესტაბილიზაციის შემოტანის ნიშნები დაინა. Არეულობისა, რომელიც არ გამოუვიდათ. Და მინიმუმ 6 წელი ეს კაცი იჯდება ციხეში. Moșimșile patimari periodulat igheps tabls, papeps da naturalur țvens. Penitenciuri samsahuri paralelurat avrțelebs ami samsahol kadrebs, tumca. Saakashvilis mkhardamjerebistvis mtkitsebulebebi usaphudzloa da mis mkurnalobas samokhalako klinikashi aktiurat itkhovs. Saakashvilis jamrtelobis monitoringis miznit jandatsvis saministro ekimta konsiliums khmnis. Alternativat saakashvilis prta braldebulis uplebebis datsvis miznit tsentr empatias mimartavs. Mis mimart განგრძობა და ხორციელდება წამება და არანადამიანური მოპყრობა მისი ამ სისტემაში დატოვება არის სრულიად შეუძლებელი. ნოემბრის დასაწყისში მიხეილ სააკაშვილი გლდანის 18 დაწესებულებაში გადახავთ. სააკაშვილი ამბობს, რომ ბადრაგმაის მოტყუებით გაიყვანა. პარალელურად ვრცელდება კადრები, სადაც სააკაშვილი ეჩხუბება ბადრაგს და ამტრევს სამედიცინო ტექნიკას. ვიდეო ჩანაწერების გავრცელებას მალევე მოხვა იუსტიციის სამინისტროს მიმართ კრიტიკა. Შიმშილობის 50-ე დღეს ბრალდებულმა პროტესტის უკიდურესი ფორმა მაშემდეგ შეწყვიტა, რაც ის მკურნალობის მიზნით გორის სამხედრო ჰოსპიტალში გადაიყვანეს, თუმცა ამით სააკაშვილის ეპოპეა არ სრულდება. გორიდან ისევ რუსთავში, რუსთავიდან კი კლინიკა ვივამეთში. გზადაგზა რადიკალები ავრცელებენ ცნობებს სააკაშვილის ჯანმრთელობის მძიმე მდგომარეობის შესახებ. პატიმარს უჭირს კომუნიკაცია, გადაადგილება, იკლებს წონაში და მისი მდგომარეობა კვლავ მძიმეა, თუმცა დრო ისე გადის, რომ სააკაშვილის კონკრეტული დიაგნოზი უცნობი რჩება. ამიტომ ხელისუფლება ეჭობს, რომ ყველაფრის უკან რადიკალების ფარული გეგმები და ქვეყანაში არეულობის სცენარის განვითარების დაუოკებელი სურვილი ემალება. Ფერი საერთოდ არ ხონდა იმგვერდი თვალები მეტყიდა უბრალოდ რომ შევხედე აი ესეთი აი თერთმი იყო აბსოლუტურად. Ყურადღების მიქცევის მიზნით, რომ სააკაშვილმა თვით დაზიანებებიც მიიყენა, ეს მართლმა გუდმა არაერთხელ თქვა. პატიმარი, რომელსაც ციხესთან შეუგუებლობა აქვს, ხელისუფლებამ სააკაშვილს პოლიტიკური დიაგნოზი მალევე დაუსვა. ირწმუნებიან, რომ ბრალდებული სამედიცინო დიაგნოზი დღემდე არ არსებობს და პატიმარი პაციენტის შივილი და მიგნება მხოლოდ პოლიტიკური სპეკულაციის საგანია. პირველივე დღიდან ემზადებიან იმისთვის, რომ სააკაშვილს ააცდინონ დამსახურებული სასჯელი. ეს არის მათი პოლიტიკური ამოცანა. ისინი იყენებენ მათ შორის ჯანმრთელობის მდგომარეობის გაუარესების ფაქტორს. ამით ცდილობენ, რომ სასჯელი ააცდინონ. ეს არის უხარისხო საბნის ოპერა და ეს სერიალი ჩვენ უკვე ნანახი გვაქვს. არც ერთი რეალური მიზეზის დასახელება არ ხდება იმის გარდა, რომ მას აქვს სტრესი. რადიკალები, რომ არეულობის სცენარისთვის ემზადებოდნენ და სააკაშვილის ქვეყანაში ჩამოსვლა, რომ ამ გეგმის შემადგენელი ნაწილი იყო, ამას მართველი გუნდი ეჭვდა. მათ ამეჭვს ისიც უმძაფრებდა, რომ ყოფილი პრეზიდენტი საქართველოში თვითმმართველობის არჩევნებამდე ერთი დღით ადრე შემოიპარა, თუმცა მხარდამჭერებში ლიდერის დაბრუნებით გამოწვეული სიხარული სააკაშვილის თავისუფლებას ავით ხანმოკლე აღმოჩნდა.
სახალხო დამცველთან არსებული კონსილიუმი ავრცელებს საკუთარ დასკვნას სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობის შესახებ და ჩვენ ასევე ამ დასკვნასთან ერთად ვისაუბრებთ იუსტიციის მინისტრთან ერთად მსჯავრდებულ სააკაშვილის თაობაზე. რატი ბრეგაძე შემოგვიერთება ცოტა ხანში პირდაპირ ეთერში. მანამდე უკრაინის საქმეთა დროებითი რწმუნებული საქართველოს საყვედურობს ანდრეი კასიანოვი იარაღს ითხოვს იმ ქვეყნისგან, რომლის 20% ოკუპირებულია. დიპლომატი ჩვენს ქვეყანას უკრაინისაგან გაწეულ სამსახურსაც ახსენებს, მაშინ ისიც საქმელია, რომ საქართველომ ომში მყოფ მეგობარ სახელმწიფოს სოლიდური ჰუმანიტარული დახმარება ერთ-ერთმა პირველმა აღმოუჩინა. პოლიტიკურ მხარდაჭერას კი ყველა დონეზე ამ დრომდე ადასტურებს. რას ნიშნავს უკრაინელი დიპლომატის გზავნილები? მართველი პარტია ომში ჩართვის სურვილს ხედავს. საბა ხვიჩია პირდაპირ ეთერში. იმ ფონზე, როდესაც უკრაინის საქმეთა დროებითი რწმუნებული ცდილობს და ამტკიცებს, რომ საქართველოს ომში ჩართვა არავის სურვილი არ არის, ანდრეი კასიანოვი ასევე ამბობს იმასაც, რომ მოთხოვნის მიუხედავად უკრაინას საქართველოსგან იარაღი, საბრძოლო მასალა და სამხედრო დახმარება ჯერ არ მიუღია. მეტიც, კასიანოვის შეფასებით საქართველოსთვის სამხედრო დახმარების თხოვნა სრულად გამართლებულია, რადგან უკრაინამ 1993 და 2008 წლის ომებში საქართველოს დიდი ჰუმანიტარული, სამხედრო, ტექნიკური და პოლიტიკური დახმარება გაუწია. Სამწუხაროდ, რუსეთის ფართომასშტაბიანი აგრესიის დაწყების დღიდან მრავალრიცხოვანი თხოვნის მიუხედავად ჩვენ არ მიგვიღია პასუხი საქართველოს მთავრობისგან უკრაინისთვის იარაღის, საბრძოლო მასალისა და როგორც სამხედრო ასევე ორმაგი დანიშნულების სხვა ტექნიკის მიწოდებასთან დაკავშირებით. თუმცა ჩვენ ყოველთვის გულწრფელი და ღია ვიყავით ჩვენს განზრახვებში, ჩვენ კვლავ გჯერა, რომ სამხედრო დახმარებისთვის უკრაინის მიმართვა მოძმე საქართველოსადმი იმ დროს, როცა საუბარი მიდიოდა გადარჩენაზე, სიცოცხლესა და სიკვდილზე, სრულიად იყო გამართლებული, სამართლიანი და აუცილებელი, რადგან ერთ დროს უკრაინის მთავრობა დაეხმარა ქართველი ლტოლვიდების ევაკუაციაში სვანეთის მთებში. მიუხედავად იმისა, რომ გიორგი ვაშაძემ კასიანოვის განცხადებას ბრიფინგი მიუძღვნა, კითხვაზე, თუ როგორ შეაფასებდა უკრაინის საქმეთა დროებითი რწმუნებულისგან საქართველოს მთავრობის მიმართ შეიარაღებისა და საბრძოლო მასალის მიწოდების თხოვნას, სტრატეგია აღმაშენებლის ლიდერმა პასუხს თავი რამდენჯერმე არიდა და ცდილობდა დაემტკიცებინა, რომ კასიანოვს თავის განცხადებაში იარაღის მიწოდებაზე საუბარი საერთოდ არ ჰქონია. პასუხი ვერ მოვისმინეთ გიორგი ვაშაძისგან, თუმცა პარტიის პოზიცია მტკიცედ გაახმოვანა პაატა მანჯგალაძემ, რომელიც ამბობს, რომ უკრაინისთვის იარაღის მიწოდება მესამე და მეოთხე ქვეყნების გავლით ნამდვილად იყო შესაძლებელი. იარაღისა და საბრძოლო მასალის გადაცემასთან დაკავშირებით კასიანოვის მოთხოვნაზე არც ნაციონალურ მოძრაობაში გვიპასუხეს. ხატია დეკანოიძე რამდენჯერმე ეცადა კითხვაზე თავის არიდებას, თუმცა როდესაც ნაციონალური მოძრაობის წევრი რამდენჯერმე დასუმუმა შეკითხვამ გააღიზიანა, მან თქვა, რომ კომენტარს ის არ გააკეთებდა. მე ვფიქრობ, რომ ძალიან კაფიოა, რომ იარაღზე ლაპარაკიც კი არ არის. შემდეგი შეკითხვა თუ იარაღის იგივე კითხვას გეკითხებით. მე ამ საკითხთან დაკავშირებით მე კომენტარს არ გავაკეთებ. მე არ ვიცი საქართველოს რა მარაგები გააჩნია და რის მიცემა შეუძლია ნამდვილად. ერთი რამე შემიძლია ვთქვა, რომ უკრაინელები ნამდვილად გვეხმარებოდნენ მახსოვს აფხაზეთის ომის დროს. მაგრამ ის მოცემულობა რაც მაშინ არა, არ მაინდა, არ ვაფის, არ ვამბობ, მე ხო არ ვამბობ, მე არ ვიცი, რის მიცემა შეუძლია საქართველოს. Ну, ამის ათასნაირი საშუალება არსებობს, რომ ასე თქვა, პირდაპირ ომის საფრთხეთ არ იყოს ეს გაქხმული, თქვა, რუსეთის გაღიზიანება არ გამოიწვია, შეგვიძლია სხვანაირი ფორმით მესამე, მეოთხე ქვეყნიდან ამის გაკეთება, მაგრამ ну, ამას ვერ გავაკეთებთ, იმიტომ რომ ჩვენ თვითონ ჩვენი პრობლემები გვაქვს. უკრაინის საქმეთა დროებითი რწმუნებულის განცხადება მიუღებელია ხელისუფლებისთვის. ქართულ ოცნებაში კასიანოვის განცხადებას აფასებენ როგორც სახიფათო გზავნილს და ამბობენ იმასაც, რომ ამ განცხადების მთავარი მიზანია საქართველოს ხელისუფლების იმიჯის დაზიანება და უკრაინის ომში საქართველოს როგორც ქვეყნის მხარედ წარმოჩენა. ქართულ ოცნებაში ამბობენ იმასაც, რომ საქართველო ომში მყოფ უკრაინას მუდამ ეხმარება, მათ შორის პოლიტიკური და ჰუმანიტარული კუთხითაც. ხელისუფლებაში მიაჩნიათ, რომ ის, რასაც ოკუპაციის პირ ობებში მყოფი საქართველო ახლა აკეთებს, არ უნდა იყოს ქვეყნის უსაფრთხოების წინააღმდეგ მიმართული. ქართულ ოცნებაში ამბობენ, რომ საქართველოში მშვიდობის დარღვევა არ და ვერ მოხდება. მან თქვა მთავარი, რასაც ჩვენ ვლაპარაკობდით წინა დღეების განმავლობაში და ზოგიერთი ჩვენი ოპონენტი ირონიულადაც კი უდგებოდა ამ საკითხს. მათ უნდაც, და ეს თქვა პირდაპირ კასიანოვმა, რომ საქართველო გამოდიოდეს როგორც მხარე სამხედრო შეიარაღებულ კონფლიქტში, ანუ ომში, ამ შემთხვევაში რუსეთის მიერ საოკუპაციო ომის მხარედ გახდომა საქართველოს ინტერესებში ვერ არის, არ არის და ჩვენ შევინარჩუნებთ მშვიდობას. როდესაც ამბობს რომელიღაცა ქვეყნის წარმომადგენელი, რომ
საქართველოს უნდა მიაწოდოს იარაღი, სამხედრო ტექნიკა და ასე შემდეგ უკრაინას. თქვენ ხო გესმით, რომ რაიმე განსაკუთრებული მოლოდინი, რაღაცა განსაკუთრებული იარაღის თუ საბრძოლო მასალის თუ სამხედრო ტექნიკის მიწოდებით მათ საქართველოს მხრიდან ობიექტურად არ გააჩნიათ. ეს არის მთავარი მესიჯი, რაც ამ ადამიანებმა გაახმოვანა და ნიშნავს იმას, რომ საქართველო უნდა დაფიქსირდეს როგორც მხარე სამხედრო შეიარაღებულ კონფლიქტში. ის, რასაც საქართველო აკეთებს, რა თქმა უნდა, არ უნდა იყოს საქართველოს ინტერესების და უსაფრთხოების წინააღმდეგ მიმართული. უკრაინული მხარე უარყოფს ნებისმიერ, ასე ვთქვათ, მცდელობას ქართული მხარის ომში ჩართვასთან დაკავშირებით. მოხარული ვარ, თუკი უკრაინის ოფიციალური პოზიცია არის ასეთი და უკრაინის ამჟამად წარმომადგენლის მხრიდან სწორედ ეს პოზიცია ფიქსირდება, თუმცა, რა თქმა უნდა, ჩვენ გვაქვს უკრაინელი პოლიტიკა კოსების გამონათქვამები და სწორედ ამ გამონათქვამებზე დაყრდნობით კეთდება გარკვეული დასკვნები ქართულ საზოგადოებაში, რასაც რა თქმა უნდა აქვს ლეგიტიმური საფუძველი, რომ კეთდებოდეს ასეთი დასკვნები. ჩვენ პოლიტიკური და ჰუმანიტარული მხარდაჭერით ერთ-ერთი მოწინავე ვართ უკრაინის მიმართ და განსაკუთრებით ამის ფონზე ვერ გავიზიარებ მსგავს რიტორიკას. ცალია, როდესაც ხდება პირდაპირი მოწოდება იარაღით და სამხედრო მხარდაჭერაზე, ეს ამავდროულად გულისხმობს, რომ მსგავსი მხარდაჭერის შემთხვევაში შენ კონკრეტულად იქცევი საომარი მოქმედებების მხარე და ერთვები უკვე სუსტად აი ამ საომარ მოქმედებებში. უკრაინის საქმეთა დროებით მარწმუნებულმა ანდრეი გასიანოვმა ეს განცხადება უკრაინის საელჩოში გამართულ წლის შემაჯამებელ ბრიფინგზე გააკეთა. მან წუხილი გამოთქვა, რომ უკრაინას არ მიუღია პასუხი მოთხოვნილ გენერატორებზე. მან ასევე წუხილი გამოთქვა რუსეთის ფართომასშტაბიანი აგრესიის დაწყების დღიდან მრავალრიცხოვანი თხოვნის მიუხედავად უკრაინისთვის იარაღის, საბრძოლო მასალისა და როგორც სამხედრო, ასევე ორმაგი დანიშნულების სხვა ტექნიკის მიწოდებასთან დაკავშირებით საქართველოსგან პასუხი ამ დრომდე არ მიუღია. Адлоба ეს საბახვიჩია იყო. Solidarobis forma, romsats Amerika da Europa irchven, kholot kartuli opozitsiistvis aris arasakmarisi. Soplyos liderebi ghiad ambuben, rom mokhaliseebis omshi chartva, omshi mqopis sakhmtsipos khardacheris ertaderti gza ar aris. Tumtsa mokhaliseebi Ukrainashi maints ibzvian da ibzvian sakartvelodanats. Gardatsul kartvelta raodenoba uqe 33-ia. Keti Grigorashvili ghi ambobt, vinda rogor stilobs Ukrainis omis politikuri miznebistvis gamqenebas. Ქართული დროშის ქვეშ და ქართული ლეგიონის ბაზაზე მოხალისეებს ამ განცხადებით ფრონტის წინა ხაზზე იწვევენ. ყალიბდება სპეციალური დანაყოფი, რომლის მეშვეობითაც მსურველები საქართველოდან პირდაპირ უკრაინაში შეუერთდებიან იმ სამხედრო ძალას, რომელსაც ნაციონალური მოძრაობის ყოფილი წევრის ნონა მამულაშვილის ძმა მამუკა მამულაშვილი მეთაურობს. ეს კი მაშინ, როცა პრემიერ-მინისტრს უკვე მეორე დღეა მისი განცხადების გამო აკრიტიკებენ. ირაკლი ღარიბაშვილმა თქვა, რომ პროვოკაციების მოწყობის მიზნით ნაციონალურ მოძრაობასთან დაახლოებულ პირებს ჩვენი მოქალაქეები უკრაინაში საბრძოლო ველათ მიჰყავს. ესეთი დამოკიდებულება, რომელიც მათ აქვს და რეალურად ცდილობენ, რომ ამ ადამიანების თავგანწირვაც კი პარტიულ ჭრილში და პოლიტიკურ ჭრილში წარმოაჩინონ, ეს არის ალბათ ყველაზე უფრო სირცხვილი, დიდი სირცხვილი. პრემიერ-მინისტრის პოზიციას იზიარებს მამუკა მდინარაძე, რომელმაც კონკრეტულ მაგალითზე დაყრდნობით თქვა, რომ საქართველოში ადამიანები სოფელ-სოფელ დადიან იმისთვის, რათა უკრაინაში მიმდინარე ომში მოხალისეები წაიყვანონ. ირაკლი ღარიბაშვილს ყველა მადგანზე არ ულაპარაკია, რომ ეს ასეა. დიახ, მეც გიდასტურებთ და ეს თქვენც იცით. თქვენც იცით, რომ არიან ადამიანები, რომლებიც უკრაინაში ვიღაცის მოწოდებით არიან წასულები და ვიღაცის წაყვანილები არიან, ასეთებიც არიან. არიან ადამიანები, რომლებიც თავისი გმირული სულისკვეთებით და თავისი რწმენით იბრძვიან და ასეთებიც ბევრი დაიღუპნენ, მათ შორის ყველა მიცის. და ამ სიმართლეს თვალით და გაუსწოროთ, რომ სოფელ-სოფელ დადიან ბოდიში, სოფელ-სოფელ დადიან და ეძებენ ადამიანებს, ვინ წაიყვანონ. და რომანტიზება როგორ მოახდინონ ამ ამბების. არიან ადამიანები, ომის პარტიის წარმომადგენლები, დიახ, რომლებიც ცდილობენ რაც შეიძლება მეტი ადამიანი ჩართონ ამ ბრძოლაში და ამ ომში. მმართველი გუნდის წევრები იმ განცხადებებზე საუბრობენ, რომელსაც მსოფლიო ლიდერები ომის დაწყებიდან დღემდე საკუთარი მოქალაქეებისთვის აკეთებენ. ამ ქვეყნებს შორის არის ისეთებიც, რომლებიც უკრაინას არამხოლოდ ფინანსურად, არამედ საბრძოლო მასალითაც ამარაგებენ. მათ შორის არიან ჯო ბაიდენი, ენტონი ბლინკენი, ბორის ჯონსონი და არამხოლოდ ისინი. მათ არაერთხელ და მკაფიოდ თქვეს, რომ მოქალაქეებმა ომში ჩართვისგან თავი უნდა შეიკავონ და უკრაინას სხვა გზით დაეხმარონ. ჩვენი ძალები უკრაინაში რუსეთთან კონფლიქტში არ ჩაერთვებიან. ჩვენი ძალები ევროპაში მიდიან არა უკრაინაში საბრძოლველად, არამედ ნატოს მოკავშირეების დასაცავად და აღმოსავლეთში ჩვენი მოკავშირეების მხარდასაჭერად.
Ჩვენ მკაფიოდ მოვუწოდეთ ამერიკელებს, რომლებიც უკრაინაში იმყოფებოდნენ, რომ დაეტოვებინათ ქვეყანა, ხოლო მათვისაც იქ გამგზავრება სურდა, ეს არ გაეკეთებინათ. მათთვის, ვისაც უკრაინის და მისი ხალხის დახმარება სურს, არსებობს დახმარების ბევრი გზა. Თქვენ არ ხართ მართალი იმაში, რასაც ამბობთ საბრძოლულად მიმავალი მოხალისების მხარდაჭერაზე. დიდი ბრიტანეთი ამას აქტიურად არაკეთებს. ვფიქრობ, ნებისმიერი ნატოს წევრისთვის რუსეთთან კონფლიქტში აქტიურად ჩართვა ძალიან დიდი ნაბიჯია, რომელზეც არც ერთი წევრი არ ფიქრობს. Civilizabil samqaroshi sakutar mokhalakeebs omshi chartvisken rom kholot sakartveloshi da isits kholot opozitsiis tsevrebi mouzodeben amase saubroben martvel gundshi. Me gagakhsenebt shtatebis da britanetis didi britanetis liderebis ganzkhadebes, romlemas tkva tkves da esis kveqnebi ar dagavtet, romlebis samkhedro dakhmarebas ar eridebian ukrainis. Finansur da samkhedro dakhmarebas ar eridebian. Mat tkves რომ ჩვენ ვერ მივესალმებით მოხალისეების მონაწილეობას. მათი მხრიდან თუ თავის მოქალაქეებზე გაფრთხილება, ჩვენი მხრიდან მტრობა და ღალატია? ანუ რატომ ხდება ესე დიფერენციები? ერთადერთი ვინც ცივილიზებულ სამყაროში წახალისებას აკეთებს მოხალისეების უკრაინის ომში მონაწილეობის, ეს არის ქართული ოპოზიცია. არათუ არც ერთი ქვეყანა, მათ შორის ის ქვეყანებიც კი, ვინც იარაღით ეხმარება უკრაინას, ისინიც კი არ აორგანიზებენ მსგავს თემებს და პირიქით წინააღმდეგი გამოდიან იმისი, რომ ორგანიზებული იყოს მოხალისეების გაგზავნა, ამის ფონზე ზუსტად ეს განცხადებები მიანიშნებს, რომ მათ რეალურად უკრაინის მხარდაჭერა კი არა აქვთ მიზნად, არამედ ის, რომ რაიმენაირად საომარი მოქმედებები საქართველოს ტერიტორიაზეც გავრცელდეს. ვიცე-პრემიერის განცხადებით, მიუხედავად ოპოზიციის რადიკალური ნაწილის მცდელობისა, ქვეყანაში გარკვეული ტიპის არეულობა გამოიწვიონ, ხელისუფლება პასუხისმგებელია ქვეყნის სტაბილურობა და მშვიდობა უზრუნველყოს. ჩვენ სამწუხაროდ ვართ მომსწრენი მუდმივ რეჟიმში ოპოზიციის მხრიდან ისეთი განცხადებების, ქმედებების, რომლებიც უბიძგებენ, ცდილობენ უბიძგონ ყოველ შემთხვევაში ჩვენ ქვეყანას, რომ აქ ოღონდაც როგორმე იყოს გარკვეული ტიპის არეულობა და მათთვის ოცნებებში ომიც. ჩვენ ვართ პასუხისმგებლობის რეჟიმში და ძალიან ყურადღებით და ფრთხილად, იმიტომ რომ ჩვენ ვართ ხელისუფლება, გვაქვს ტვირთი, რომ ამ ქვეყანაში უზრუნველყოთ საქართველოს პრემიერ-მინისტრის, საქართველოს პარლამენტის და მართველი გუნდის ხელმძღვანელობით სტაბილურობა და მშვიდობა. ამ გზიდან ჩვენ არ გადაუხვევთ. Თავრობის მეთაურმა გუშინელმა თავრობის ხდომაზე აღნიშნა, რომ გარკვეული ჯგუფები ყველა ტრაგედიაზე ცდილობენ პოლიტიკური დივიდენდების მიღებას. ირაკლი ხარებაშვილი ოპოზიციის ამ ნაწილს სხვებისთვის მოწოდებების და ფეისბუქ პოსტების, ასევე კიევში სელფების გადაღების ნაცვლად ურჩევს საომრად წინა ხაზზე თავად წავიდნენ. Კანონიერი ხელისუფლების ძალადობრივი დამხობა. წყარო ქრონიკას ექსკლუზიურად უყვება ინფორმაცია საიდუმლო საუბრის შესახებ, რომელშიც უკრაინაში მყოფი ვანო ნადირაძე და ნაციონალური მოძრაობისა და მოძრაობა საქართველოსათვის წარმომადგენელი კახაბერ კვეკვესკვირი ფიგურირებენ. წყაროს ინფორმაციით, რომლის ვინაობასაც არ ვასახელებთ, საუბრის მთავარი თემა ნაციონალური მოძრაობის დაბრუნებისათვის ნიადაგის შემზადება, საქართველოში არეულობის ორგანიზება და ხელისუფლების დამხობაა. ჩვენთან საუბრისას ამ ცნობას ორივე სავარაუდო მონაწილე უარყოფს. საინტერესო, რომ თავად ნადირაძე ცნობილია რადიკალური შეხედულებებით და განცხადებებით. გიორგი აბაზაძე კი ამბობთ. Кроника сцару ексклюзивно уყובה, რომ უკრაინაში მებრძოლი ვანო ნადირაძე, რომელიც საქართველოს ხელისუფლების მიმართ კრიტიკული განცხადებებით გამოირჩევა, თანამოაზრეებთან ხელისუფლების ძალადობრივი მეთოდით შეცვლას განიხილავს. Цқаროს ინფორმაციით, ერთ-ერთი კახაბერ კვეკვესკირია, ნაციონალური მოძრაობის წევრი და მოძრაობა საქართველოსთვის წარმომადგენელი. მოწოდებული ცნობით, ნადირაძე და კვეკვესკირი მსჯელობდნენ, რომ 2024 წლის არჩევნები ფორმალური უნდა იყოს და ნაც მოძრაობის გამარჯვება გაფორმდეს, მანამდე კი არსებული ხელისუფლება დაიმხოს. Цқаროს მიერ დასახელებულებს კითხეთ, რა კავშირი აქვთ ერთმანეთთან და ადასტურეს, რომ მხოლოდ სოციალური ისნობენ. კვეკვესკირის თქმით, ყოველგვარ ძალადობრივ მეთოდს ემიჯნება. ნადირაძე კი ამბობს, რომ არ აინტერესებს, რა ხდება საქართველოში. კი, რა თქმა უნდა, ვიცნობ. Facebook-ის მეშვეობით. ძალიან მაგრად ფეხებზე მკიდია საქართველოში პოლიტიკაში რა ხდება რა. ხუთი მკვდარი ყავს გამოსაყვანი გამწარებული დაავდივა გადასვლაზე. დამანებოთ თავი ამ პოლიტიკასთან დაკავშირებით რა. ნადირაძეს ვიცნობ Facebook-ით ჯერ და ყავს ერთხელ ნანახი ცხოვრებაში და უბრალოდ როგორც მეომარი იქ ყოფი ათასობით რომელიც აქ გაართ და ხედავთ მაგათ მოღვაწეობას, ამის რესპექტები ქონდა მარტო, თორე ვანო ნადირაძეს ისე არ ვარ, რომ რაღაც პოლიტიკურ თემები ვიხილო და მითხოს სერიოზი გადატრიალება რა, გადმოტრიალება და სხვა. თუ ეს და ნუ არ ვადასტურებ არანაირი
საერთოდ განხილვას ჩემს პოლიტიკურ ცხოვრებაში, ანუ არამინაირ ძალადობრივ და რაღაცნაირ თემებს. Nadirezet დღეს ამბობს, რომ საქართველოში მიმდინარე პროცესები არ აინტერესებს, თუმცა ხშირად არის სხვადასხვა მედიის საშუალების სტუმარი, სადაც მიმდინარე მოვლენებს აფასებს და ხელისუფლების კრიტიკით გამოირჩევა. 2020 წელს კი არჩევნების შედეგებით უკმაყოფილო ოპოზიციასა და მათ მხარდამჭერებს ასწავლიდა, როგორ გამოეყენებინა ძალადობრივი მეთოდები სამართალდამცველების წინააღმდეგ. მოგიწოდებთ, რომ მოიმარაგოთ ეგრეთ წოდებული აგნიტური წელები, თესლჩამქრობები, თეთრი პარაშუტი. Შტურმის შემთხვევაში, როგორც კი ამ პარაშუტს იმათი მიმართულებით გაუშვებთ. Თლიანად ეს ჩაფხუტები, რაც ახურიათ ეს შუშები თეთრად ეღებებათ, მხედველობა ეკარგებათ და წყობრი ინგრევა. ყველაფერი კარგად მიდის, ვიცი რომ დარწმუნებული ვარ გავიმარჯვებთ. Უკრაინაში ომის დაწყებიდან მალევე კი პარლამენტის იურიდიულ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარეს შეურაცხყოფელი სიტყვებით მიმართა და დაემუქრა. საქართველოს ხელისუფლების მისამართით მოხარის შემცველი კიდევ ერთი განცხადება რამდენიმე საათის წინ გიგა მაქარაშვილმა გააკეთა. ხელისუფლების ქმედებებით გაღიზიანებულმა მოძრაობა სირცხვილია ეს აქტივისტმა, რომელიც ახლა უკრაინაშია მთავრობას შემოუთვალა. ისენუ იზამთ, ბიჭებმა რუსების ხოცვას თავი დაანებონ და თქვენს მოსანახულებლად დაბრუნდნენ სამშობლოში. ხელისუფლების შეცვლის იდეით უკრაინაში ქართული რეგიონის ხელმძღვანელიც გამოდიოდა. მამუკა მამულაშვილი მიიჩნევს, რომ საქართველო არსებული პოლიტიკის პირობებში ნატოში ვერ გაწევრიანდება და ცვლილებებია საჭირო. იცით, მე უფრო რეალისტურად ვფიქრობ და მივიჩნევ, რომ ახლო მომავალში საქართველო ნატოში გაწევრიანებას ვერ შეძლებს თავისი პრორუსული პოლიტიკისა და პრორუსული მიმართულების გამო. რა თქმა უნდა, ეს საქართველოსთვის, ქართული საზოგადოებისთვის ძალიან ბევრ რამეს შეცვლიდა, მაგრამ დღეს ამ გზაზე არ მივდივართ. დღეს ქართველების დიდი ნაწილი ოლიგარქის ტყვეობაში იმყოფება. ის манипуляციას ახდენს პრაქტიკულად მთელ ქვეყანაზე, ისე როგორც თავად სურს. ქართველები ქუჩაშიც გამოვიდნენ, მაგრამ საქმე იმაშია, რომ ხელისუფლება პოლიციას იყენებს, ბევრი მათგანი უკვე ციხეში ზის. დღეს საქართველოში პოლიტპატიმრების უპრეცედენტო რაოდენობაა. ასე რომ ჩვენთან ჩვეულებრივი დიქტატორული რეპრესიებია. საბოლოო ჯამში რუსი ოლიგარქი აკეთებს იმას, რისი გაკეთებაც უბრძანეს. გარკვეული ჯგუფების მიერ ხელისუფლების დამხობის იდეა ახალი არ არის ლევან ნიკოლაიშვილისთვის, თუმცა ამ სურვილების რეალურად განხორციელების პერსპექტივას ვერ ხედავს. ამასთანავე ექსპერტი მიიჩნევს, რომ შესაბამის უწყებებს სათანადო საპასუხო რეაგირება უნდა ჰქონდეთ. აქ მშვიდობა რო არაცხოვთ, ეს უკვე რამოდენიმეჯერ დაადასტურეს, ხო? სხვადასხვა ასე ვთქვათ მოთამაშეებმა, როგორც პარტნიორებმა, ასევე ქართველები არიან თუ უცხოელები, უკვე ნელა გვიდასტურება რამას, რომ შვიდობა ამ ქვეყანაში არაცხოთ. შესაბამისი რეაგირება, შესაბამისმა უწყებებმა უნდა განახორციელონ და ყველა მიხვდება იმას, რომ ვისთანა აქვთ საქმე და აი ესეთი ქმედებები ესე უბრალოდ რო არ ჩაივლის. ვინაიდან ისინი ებძვიან სახელმწიფოს და ებძვიან ამ ქვეყნის შვიდობას, სტაბილურობას და ჩვენ ხალხს. დესტრუქცია და გადატრიალება რადიკალურ ძალებს საქართველოში არ გამოუვათ. ასეთია საპარლამენტო უმრავლესობის პოზიცია. კანონმდებლობის თქმით, საბოლოო გადაწყვეტილებას იღებს ხალხი, რომელთაც მშვიდობა სურს. აგენტურა ამ ქვეყანაში მიზანს ვერ აღწევს. ამ ქვეყანაში მიზანს აღწევს საზოგადოება და ხელისუფლება, რომელიც არის რეალურად პროდასავლური, რომელიც არის დასავლეთის მეგობარი, რომელიც იღწევს იმისაც, რომ გახდეს ევროპული ოჯახის უფასოვანი წევრი და რომელი ქვეყნის აგენტიც არ უნდა იყოს სხვა დანარჩენი. ისინი ვერ მიაღწევენ მიზანს. ეხა გამოიყვანეს ისეთი პირები, ვის მიმართაც ფოთაშორის სერიოზული კითხვის ნიშნები თავის დროზე უკრაინის დაზვერვის სამსახურებსაც ჰქონდათ. ნებისმიერი ნარატივი, რაც იქნება ამ ქვეყნის არეულობისკენ, საომარ მოქმედებებში ჩართულობისკენ თუ ქაოსისკენ გამიზნული, ფასრულდება ძალიან დიდი მარცხით იმ ადამიანებისა, ვინც ამ ყველაფრის უკან დგანან და ეს ჩვენს ქვეყანაში არის რადიკალური ოპოზიცია, ხოლო ჩვენი ქვეყნის გარეთ ის ადამიანები, ვინც მათ აქეზებენ. იმეს გაუკვირდება, რომ უკრაინაში მებრძოლები გამოიყენონ აქ დესტაბილიზაციის შესაქმნელად. ამაზეც გვაქვს საუბარი ჩვენ, რომ ამაზეც ძალიან დიდი სიფრთხილე გვჭირდება და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, სხვა ყველაფერი არის სპეკულაცია. ჩვენ ხიზლათა ვართ, ხელისუფლება ხიზლათ არის. ის, რომ მთელი მსოფლიო მშვიდობისკენ მოუწოდებს ნებისმიერ ხელისუფალს და მშვიდობა უნდა იყოს ყველა ქალაქში, ამას რა თუნდა კითხვა. სამწუხაროდ როგორც ჩანს არიან ისეთებიც, რომლებსაც ადარდებთ არა თავის სამშობლოდ არც უკრაინა, არამედ თავიანთი ბელადი, თავიანთი ომის პარტია. აქაურმა ერთ-ერთმა რადიკალმა პირდაპირ თქვა, პირდაპირ დაემუქრა ხელისუფლებას, რომ ეხლა უკრაინაში მებრძოლ ბიჭებს არ ცალია თქვენი სიძულვილით, სიძულვილისთვის, თორემ თქვენ მოგხედავდნენ. ნუ რავინ ნუ შეეცდება იმას, რომ ქართული საზოგადოების უმრავლესობის გადაწყვეტილება, რომ ქვეყანაში შენარჩუნდეს მშვიდობა და რა თქმა უნდა ჩვენ საერთაშორისო პლატფორმაზე მხარს უჭერთ უკრაინას, ამას ნუ რავინ ნუ შეეცდება, რომ შეცვალოს. მიუხედავად არაერთი განცხადებისა, ხელისუფლების წევრები ამბობენ, რომ ქვეყანაში არ იქნება დესტაბილიზაცია და არჩევნები 2024 წელს ჩატარდება.
Da, la ubrundebit, la Mihail Saakashvili, ჯანმრთელობის მდგომარეობას, პირდაპირ ეთერში გვერდება იუსტიციის მინისტრი რატი ბრეგაძე. ბატონო რატი, მოგესალმებით საღამომშვიდობისა. Მოგესალმებით საღამომშვიდობის. ბატონო რატი, ცოტა ხნის წინ ცნობილი გახდა სახალხო დამცველთან არსებული კონსილიუმის დასკვნის შესახებ. Sadat კითხულობთ რომ აპრილის შემდეგ ექსპრეზიდენტის, პატიმარი ექსპრეზიდენტის მდგომარეობა გაუარესებული, ასევე ნახსენებია რომ შეინიშნება წონის კლება, ასევე პოლინეიროპათია აღენიშნება. Მას უჭირს კონტაქტში შესვლა და დასკვნაში ასევე კითხულობთ რომ უნდა იქნას გადაყვანილი საზღვარგარეთ კლინიკაში, ანუ ქვეყნიდან უნდა იყოს გაყვანილი და საუბარი არის მრავალპროფილიან კლინიკაზე. Როგორია თქვენი შეფასება? Manam sanam ușualot დავიწყებდეთ საუბარს ჯანმრთელობის მდგომარეობაზე, ბოდიშს ვიხდი უკაცოდ ხმა. Ისმის თქვენი ხმა? Არა, შრიალი არის უკაცრავად. გაგიმეორებთ ბატონო რატი კითხვას თქვენი ნებართვით. Სახალხო დამცველთან არსებული კონსილიუმის დასკვნა გახდა ცნობილი სააკაშვილის ჯანმრთელობასთან დაკავშირებით, სადაც პირდაპირ არის ნათქვამი, რომ პატიმარი საჭიროებს ქვეყნიდან გაყვანას და მრავალ პროფილიან კლინიკაში გადაყვანას. Ასევე იქ არის ნახსენები, მაგალითად ასეთი ტერმინები, რომ შეინიშნება წონის კლება, აღინიშნება პოლინეიროპათია, ასევე სისუსტე, კონტაქტში შესვლა უჭირს, აქვს ცხელება, ძიმე გართულების ფონზე კი განუვითარდა კაჰექსია. Da, când eu ertel gând meu urdebi, vitruiam consiliul mi-am pus rom, Mihail Saakashvili unda iknes cu unda gawanili sazvargaret samkurnalot mraval profilur clinica. Și rogoria tu cunoști faceba? Manam sanam David trebuie să o barcușoal od ჯანმრთელობის მდგომარეობაზე unda od cuatrom ak am chemt xovashi cun metilat sakme guaks naționalur mudzraubastan და მათ მიერ დაგეგმილ პოლიტიკურ კამპანიასთან. Ისინი მოქმედებენ ნაცნობი გზებით და ცდილობენ, რომ ნებისმიერი ხერხით მოიპოვონ ძალაუფლება და ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, მათი გადმოსახედიდან შესაძლებელია თავისუფლად განხორციელდეს ქართველი ხალხის და ქართული სახელმწიფოს ინტერესების საზიანოდ. Საზოგადოებას უნდა შევახსენოთ, რომ როდესაც ჩამოვიდა სააკაშვილი, მათი გაცვლა მდგომარეობდა იმაში, რომ ქვეყანაში მომხდარიყო არეულობა და ნებისმიერი, მათ შორის ძალადობრივი გზითაც კი, შეცვლილიყო ხელისუფლება. Ისინი მოსულიყვნენ ხელისუფლებაში და გაეკეთებიათ რაც უნდოდათ, როგორც უნდოდათ და ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, კიდევ ერთხელ ხაზგასმით გავიმეორებ, ქართველი ხალხის, საქართველოში მშვიდობის, სტაბილურობის და სახელმწიფო ინტერესების ხარჯზე. Თუმცა სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის და შინაგან საქმეთა სამინისტროს გამართული მუშაობის შედეგად მათ ეს იაფასიანი ნომერი არ გაუვიდათ და ნაცვლად ხელისუფლებაში მისვლისა ეს ადამიანი აღმოჩნდა ნომერ 12 პენიტენციურ დაწესებულებაში. Თავდაპირველად იყო, რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი მცდელობა სხვადასხვა პროვოკაციული გზებით, რომ ის გამოსულიყო გარეთ და ყოფილიყო თავისუფალი, თუმცა ვერც ამ მეთოდებმა ვერ გაჭრა და არ რჩებოდა სხვა, რჩებოდა უკვე ჯანმრთელობით მანიპულირება და ჯანმრთელობის პოლიტიზირება. Რაც წარმატებით დაიწყო, თავდაპირველად შევახსენოთ საზოგადოებას, რომ მსჯავრდებულმა სააკაშვილმა გამოაცხადა შიმშილობა და ამ დღიდან მოყოლებული სახელმწიფო ყველაფერს აკეთებდა, აკეთებს და მომავალშიც გააგრძელებს კონკრეტულად ამ ადამიანის ჯანმრთელობის უფლების რეალიზებისთვის. თქვენ ჯანმრთელობით მანიპულაცია სპეკულირება ახსენეთ. Მოდით მაინც დაუბრუნდეთ აი უახლეს ინფორმაციას. Ესე იგი, ლევანმა აღნიშნა, რა თქვა, სახალხო დამცველთან არსებულმა კონსილიუმმა პირდაპირ მოითხოვა მსჯავრდებულის გადაყვანა სხვაგან, სხვა სამკურნალო დაწესებულებაში, ქვეყნიდან გაყვანაც კი. Ჩვენ ასევე მოვისმინეთ დღის ბოლოს იმ კლინიკის განცხადება, სადაც მსჯავრდებული ამ დრომდე იმყოფება როგორც პაციენტი და სრულებით სხვაგვარი ინფორმაცია არსებობს ამ კუთხით. Ამ შემთხვევაში ამბობენ, რომ პატიმარი არ საჭიროებს რეანიმაციაში მოთავსებას და ის საკუთარი სურვილით იკვებება შეზღუდულად და ისიც კი აღნიშნეს, რომ შეიძლება დამატებითი ჩარევა დასჭირდეთ ექიმებს აი ამ ვითარების გამოსასწორებლად. Რა შეიძლება მოიმოქმედოს ასეთ შემთხვევაში პენიტენციურმა უწყებამ? Თუ არსებობს რაიმე პრაქტიკა ამ შემთხვევაში, რომ თუ კი პატიმარი საკუთარი ნებით ზღუდავს საკვებს და ამავდროულად ექიმები ამბობენ, რომ ის წონაში იკლებს და ეს არის საგანგაშო დინამიკა, რა შეიძლება მოიმოქმედოს უწყებამ?
Ketwit, da, tu ce ileva, gavac zele, pim narativ, romlit ați da uite, rom mi uide, im logicur da sa srulamde, romelit stunat sa idreva de adresi cu esprens conferenția, rogor scuit, da, iți pot auida, nu cu es jamte lobby stand, dacă au și rebuli, sa kit hebida, erzut, jamte lobby politizireba. Da, cu elam cargati hila, imperiocit, suisat gahsot, rodesat, se sadamian și imșilobda, mas, es politicuri zala, romelit radicaluri politicuri zala, romelit stresat, kit stilopsom nebismie, Herhit, Șezlos, Dagata, Uisuplos, Mihail Saakashvili, Canonit Gaut Machoris, Canonit Gaut Alicinebeli, Xebitac, Iseni Imtavi, tu e Aketebden, Hoelapers, Amiznis, Misahceva, Tapi, Dapin Mouco, Debden, Mușim Șili, Adam Jasrom, Mușim Șilu Baršec, uite, Mitoro, Mesik Neboda, politicuri, Tweetkolobis, Pasi. Ძალიან მარტივად შეგვიძლია ვკითხოთ საზოგადოებას, არის თუ არა მსგავსი ტიპის მოწოდებაში რაიმე სახის მორალური და სავარაუდოდ პასუხი იქნება რომ რა თქმა უნდა არა და აქ ჩვენ ყველანი ცალსახად ვაკვირდებით ერთ ძირითად ტენდენციას რომ შემოსახლების დღიდან დღემდე ყველაფერი კეთდება იმისთვის რომ მოპოვებული იყოს ამ ადამიანისთვის თავისუფლება ნებისმიერი შესაძლო გზით. Შემდგომში კარგად ემახსოვრება საზოგადოებას ისიც რომ ის გადაყვანილი იყო ნომერ 18 პეინტენსიურ დაწესებულებაში, მერე უკვე გორის სამხედრო ჰოსპიტალში და შემდგომში უკვე დაბრუნდა 18 პეინტენსიურ დაწესებულებაში, სადაც მას ჰქონდა დანიშნული მედიკამენტოზური მკურნალობა. Da, am medicamentozor, curnalobă, sa citareb da șercevit. Anu rasnic n-au se scola pe romeligat medicament, sa cutare șercevit, igebda, romeligat sa ara. Imi stuis rom, camorit schulico, nebismieri sahis riski, rasat șesat zlua, gaier tulebina, misi jamtelobis, gomareuba, ce ne mașin șeutavazet, zjaurdebul saca, ce usrom, gada suliko, clinica, viu ameci, da, am asrat ca un ce ne buzdrunul optit, tumca sa pasuhot, mașin ve mi uiret carpe ulipiro, obis tam okeneba. Am șem tova și kide mașin memic te bakitua. Tuki saubari, adamieni jamtelobas, da, adamieni da interesebuli, emitrom, ihos jamteli, da. Bunebrevi, am telim și garemuțu, am ituna ihos, da interesebuli, im șetavaze baze, romeli cuca și irdeboda, clinica și gada cu nas, rogor și ime, da mate biti pirobis, dacă e neba, romel sa arauitari ca și riax sa medicino, mom sa hure bastan. Magram, șemdgom și mainz mohta, am adamianis, gada cu nas, da kide verce vaxeneb, sa zuga doibas, rogor smog exenebat, mașin, rogor es radicaluri politicuri zala, aseve, teli, mati televiziebi apelirebde imaze rom titkos da Mihail Saakashvili verigebda sakveps da verts ki gadaadgildeboda sakutari pekhit tumtsa tavisive telekamerit maqurebels achvenes rogor shedioda is sakutari pekhit klinika Vivametshi am shemtkhovashits bunebrevia tsalsakhad chans მიკერძოებული დამოკიდებულება და ის რომ ამ ადამიანის ჯანმრთელობის მდგომარეობის გამოყენება სურთ საკუთარი პოლიტიკური მიზნებისთვის. Შემდგომში რა სურათია? Ის არის კლინიკა ვივამეჩი, სადაც მას მუდმივ ზედამხედველობას უწევს კვალიფიციური სამედიცინო პერსონალი და ამის მიუხედავად მადლიერების გამოხატვის ნაცვლად მთელი ეს ძალა მომართული იყო იმაზე რომ რაიმე სახით ამ ხალხის პატიოსანი სახელი და მათი პროფესიონალიზმი შეებღალა, იყო მუდმივი შეურაცხყოფა სამედიცინო პერსონალზე, ცილისწამება და ეს ყველაფერი რას ემსახურებოდა. ძალიან მარტივი ამაზე პასუხი იმ მიზანს რომ შეექმნათ განწყობა თითქოს და მისი კურნალობა საქართველოში ვერ მოხდებოდა. Და აყენებდნენ საოცარ დიდ შეურაცხყოფას ექიმებს და მათ შორის იმას რომ თითქოს და ისინი პოლიტიკურ დაკვეთებს ასრულებდნენ და ნუ ახლა იმ ადამიანებზე კომენტარის გაკეთება რომელიც ექიმს გაბედავს და მსგავს შეურაცხყოფას მიაყენებს ბუნებრივია ძალიან რთულია. Შემდგომში უკვე ჩვენ ვიხილეთ რომ დაიწყო ასევე კამპანია რომლის მიზანიც მდგომარეობს იმაში რომ საზოგადოებას აჩვენონ რომ მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა არის ძალიან ძიმე, მათ შორის მოამზადა დასკვნა ცენტრმა ემპათიამ, რომელიც სხვათა შორის თამამად შეიძლება ითქვას რომ არის საკმაოდ ტენდენციური, გამომდინარე იქიდან რომ ისინი აკეთებენ პოლიტიკურ განცხადებებს და ვფიქრობ ექიმი არ უნდა აკეთებდეს პოლიტიკურ განცხადებას, მით უმეტეს ექსპერტი და დაინტერესებული უნდა იყოს მტკიცებულებების მოპოვებით და ჯანმრთელობის მდგომარეობის რეალური შეფასებით, იმისთვის რომ საზოგადოებისთვის გახდეს ცხადი ეს რეალური სურათი. Თუმცა როგორც მოგახსენეთ, აქ ჩართული ექსპერტები მთელ რიგ შემთხვევაში აკეთებენ პოლიტიკურ განცხადებებს, რაც გარკვეულწილად მათ ტენდენციურობაზეც კი მიანიშნებს. Ამის შემდგომ, როდესაც უკვე მომზადდა დასკვნა,
ჩვენ ვიხილეთ ადვოკატის განცხადება, რომ ეს დასკვნა იქნებოდა კონფიდენციალური, ის მიეწოდებოდა სასამართლოს და ამაზე არავის უნდა ესაუბრა. Თუმცა გარკვეული ამონარიდები, გარკვეულად სასწაულებრივი გზებით მაინც მოხდა პოლიტიკოსების ხელში და ისინი საუბრობენ ჯიუტად სხვადასხვა სამედიცინო დიაგნოზებზე, მათი მკურნალობის მეთოდებზე და საზოგადოებას უნდათ წარმოუჩინონ სურათი, რომ მსჯავრდებული სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობა არის ძალიან მძიმე. Დღეს ჩვენ ვიხილეთ მანამ სანამ გამართებოდა სახალხო დამცველთან შეკრებილი ექსპერტების ბრიფინგი, ასევე ექიმის განცხადება იმის თაობაზე, რომ მიხეილ სააკაშვილი იღებს მისთვის სასურველ საკვებს, მისთვის სასურველ დროს და გარკვეულწილად თამამად შეიძლება ითქვას, რომ ეს ადამიანი არ ემორჩილება იმ მკურნალობის კურსს, რომელიც შერჩეული არის უშუალოდ ექიმების მიერ და ბუნებრივი აუცილებელია თანამშრომლობა პაციენტსა და მკურნალ ექიმს შორის, იმიტომ რომ სხვაგვარად რა განკურნებაზე არის საუბარი და თუ კი ადამიანი და მისი გარემოსვა დაინტერესებული არის განკურნებით, ამის ხაზგასმით ვიტყვი და არა მხოლოდ და მხოლოდ თავისუფლების მოპოვებით, ამ შემთხვევაში რატომ არ უნდა ითანამშრომლოს ხომ ექიმთან? ეს ყველაფერი რა თქმა უნდა აუხსნელია და მრავალ კითხვის ნიშანს ტოვებს. თუმცა ბუნებრივია აქაც ხაზგასმით უნდა ითქვას ისიც, რომ ეს არის გარკვეულ წილად მოქმედება, რომელიც მიზნად ისახავს თვითდაზიანებას და ეს ადამიანი სამწუხაროდ მოქმედებს ისე თვითდაზიანების რეჟიმში, როგორც მოქმედებდა მაგალითად ნომერ 12 პენიტენციურ დაწესებულებაში, როდესაც ის არ იღებდა იმ მედიკამენტებს, რომელიც მისი მკურნალობისთვის იყო აუცილებელი. და ზუსტად ბატონო რატი, აქედან გამომდინარე არის მნიშვნელოვანი კითხვა, ორი კითხვა ეს მნიშვნელოვანი, ანუ რა გზარჩება აი ამ შემთხვევაში პენიტენციურ დაწესებულებას და რა მიზანს ემსახურება ამ ტიპის პიარ კამპანია ექს-პრეზიდენტის მხარდამჭერებისგან, თუ მისი ოჯახისგან ცნობილია, რომ პატიმრის დედა ასევე ლობისტები იქირაო? სპეციალური პენიტენციური სამსახური იმთავითვე დასაწყისიდან მოქმედებს და მომავალშიც ასე გააგრძელებს კანონის ყველა ნორმის ზედმიწევნით დაცვით და თქვენ და საზოგადოებას ძალიან კარგად მოეხსენება, რომ პენიტენციური სისტემა თავიდან ბოლომდე არის ადამიანის ღირსების დაცვაზე ორიენტირებული და ბუნებრივია ჯანმრთელობის უფლება, ისევე როგორც ყველა სხვა კონსტიტუციური უფლება, ამ შემთხვევაში არის ჩვენი დაცვის საგანი და ჩვენ მაქსიმალურად გავაკეთებთ ყველაფერს, რომ ეს იყოს ყველანაირად უზრუნველყოფილი. რაც შეეხება ბოდიში, აი არის მის შემდეგ ეს კითხვა, რომ კი ბატონო, რატი მაშინ სასამართლო პროცესის შესახებ კითხავთ, ისევ სახალხო დამცველის განცხადებას დაუბრუნდები, სულ ახლა ხანს თქვა თავად ომბუდსმენმა, რომ ესე იგი პაციენტის მდგომარეობა არის, თუ შეიძლება ეს კითხვა რო გაიმეოროთ, რაღაც მომენტში არისმოდა. კი ბატონო, ლობისტების შესახებ საუბრობდა ლევანი, ოჯახის მიერ ნაქირავები, პიარ სტრატეგები, რომლებიც იდენტური სათაურებით და ფოტოებით ავრცელებენ პუბლიკაციებს შესაძლო მოწამვლის შესახებ და მოკლედ კითხავთ ასევე და უნდა დავასრულოთ, სასამართლო პროცესია ჩანიშნული 9 დეკემბერს, სადაც საშერის გადავადებაზე იქნება მსჯელობა. სავარაუდოდ ეს სწორედ ეს პრეისტორია მიმოვიხილეთ ახლა ჩვენ ამ სასამართლო პროცესისათვის ნიადაგის მომზადება და აქვე სახალხო დამცველის განცხადება ეწევა მთელ ამ პროცესს. ის ამბობს, რომ პაციენტის მდგომარეობა მძიმეა და 293 მუხლის მოთხოვნა შესაბამება, რაც ითვალისწინებს სასჯელის გადავადებას. იქნება ამ სამართლებრივ ნაწილში გავგვარკვიოთ, წინ გვაქვს სასამართლო პროცესიც. დიახ. რაც შეეხება პირველ რიგში უშუალოდ აი ამ შესაძლო მოწამვლის ნაწილს, ჩვენ ვიხილეთ თავიდან, რომ ადვოკატმა გაავრცელა ეს ინფორმაცია მისი შესაძლო მოწამვლის შესახებ, თუმცა შემდგომში თავად მსჯავრდებულმა სააკაშვილმა ეს ინფორმაცია უარყო და თქვა, რომ ამის შესახებ მას არასოდეს უსაუბრია ადვოკატებთან. აქვე სულ რამოდენიმე საათის შემდეგ ჩვენ ვიხილეთ, რომ ადვოკატი თავად მივიდა საავადმყოფოში, სადაც ის აცხადებდა, რომ ვერ წარმოიდგენდა და არ ჯეროდა, რომ მიხეილ სააკაშვილი მსგავსი ტიპის განცხადებას
მდგომარეობას გააკეთებდა და ბოლოში ვნახეთ რომ ის თავად ამბობდა რომ მას არასოდეს უსაუბრია ამის შესახებ. თუმცა შემდგომში გავრცელდა ინფორმაცია ლობისტური კომპანიის დაქირავების შესახებ, რომლის და მთელი ამ კამპანიის მიზანი არის რა თქმა უნდა ის რომ საერთაშორისო საზოგადოებაში ამ საერთაშორისო პრესის ფურცლების აჭრელების შედეგად შეიქმნას ის სურათი რომ თითქოს და მიხეილ სააკაშვილი შესაძლოა ყოფილიყო მოწამლული. Თუმცა ჩვენ თავად ვიხილეთ ის კიდევ ერთხელ რომ როდესაც მან თავად განაცხადა რომ ამის შესახებ მას საუბარი არასოდეს ჰქონია. Ჩვენ როგორც პასუხისგებლიანმა უწყებამ იმ წამსვე მიუმართეთ ლევან სამხარაულის სახელობის ექსპერტიზის ეროვნულ ბიუროს და ვთხოვეთ რომ ჩაეტარებინათ ტოქსიკოლოგიური ექსპერტიზა, რაზეც თავად მიხეილ სააკაშვილმა განაცხადა მაშინ უარი და შემდგომში უკვე მას მაინც ჩაუტარდა ეს ექსპერტიზა ამ სახელმწიფო სპეციალური საგამოძიებო სამსახურის მიერ, ასე ვთქვათ, იმ გამოძიების ფარგლებში, რომელსაც აწარმოებს ეს სამსახური. Ანუ ჩვენ აქ თავიდან ბოლომდე ვხედავთ არათანმიმდევრულ სურათს და კიდევ ხაზგასმით გავიმეორებ მთელ დაგეგმილ წინასწარ გათვლილ კამპანიას, რომელიც სხვათაშორის თამამად უნდა ითქვას, რომ ეს არის ნაციონალური მოძრაობის საკმაოდ ნაცნობი გზა, აქ არაფერია ახალი და უცხო, ამ ყველაფერს საზოგადოება კარგად იცნობს. Da, ეს დიახ, ამას თუ დასკვნა რომ მისი მდგომარეობა არის მძიმე, გახდეს საფუძველი მოთხოვნის რომ გადაუადეს მჯავრდებულ საშელი. Მაგასთან დაკავშირებითაც გიპასუხებთ. Ამ ყველაფრისთვის არსებობს საქართველოს კანონმდებლობით გაწერილი გზები, რომელი და თუ კი ვინმე სურს რომ მიმართოს სასამართლოს ბუნებრივი, ეს არის მისი უფლება. Რაც შეეხება გადაწყვეტილებას, სასამართლომ უნდა მიიღოს თავად გადაწყვეტილება და უნდა იმსჯელოს ყველა ამ საკითხზე, რა თქმა უნდა, მტკიცებულებათა ერთობლიობით მოსამართლემ და მხარეებმაც შესაბამისი მტკიცებულები უნდა წარმოადგინონ. თუმცა აქაც ჩვენ ძალიან მარტივ და იაფფასიან ხრიკებს ვხედავთ რადიკალური ოპოზიციის მხრიდან და ისინი ყველა შესაძლო გზით, მათ შორის ტელევიზიების გამოყენებით, სხვადასხვა მედია საშუალებებით, ცდილობენ, რომ ზეწოლა განახორციელონ მოსამართლეზე. ფაქტობრივად მას წინასწარ ეუბნებიან, რომ მისი მდგომარეობა არის ძალიან მძიმე, ცდილობენ, რომ ასე ვთქვათ, ქუჩაში დახვდნენ, სხვადასხვა სახის ზეწოლა განახორციელონ, მათ შორის მედიებმაც, იმისთვის, რომ ადამიანს არ ქონდეს ნორმალურად მუშაობის შესაძლებლობა და ეს უნდა ითქვას, რომ თანამედროვე დემოკრატიულ სახელმწიფოში დაუშვებელი არის მოსამართლეზე ზეწოლა და მეეჭება, რომ არსებობდეს რომელიმე ცივილიზებული სახელმწიფო, სადაც მედია იქნება ეს თუ ოპოზიცია, აძლევდეს თავის თავს სასამართლო საქმიანობაში ჩარევის უფლებას და ამ ყველაფერს ასაღებდეს ვინმეს ჯანმრთელობის მდგომარეობის დაინტერესებით. კიდევ ხაზგასმით ერთხელ უნდა ვთქვათ, რომ მთელი ამ კამპანიის მიზანი არის მიხეილ სააკაშვილის გათავისუფლება, მათ შორის ისეთი გზებით, რომელიც კანონით არ არის გათვალისწინებული. Და აქვე ხაზგასმით უნდა ვთქვა, თუ შეიძლება ეს ზუსტად 10 წამი, მსჯავრდებული პატიმარი სასჯელს იხდის საქართველოს ტერიტორიაზე არსებულ დაწესებულებებში და კანონით გათვალისწინებელი გამონაკლისი ვერავის მიმართ იქნება დაშვებული. ამ ყველაფერს მე რა თქმა უნდა ვაცხადებ როგორც იუსტიციის მინისტრი, რომელიც პასუხისგებელი არის სასჯელის აღსრულებაზე და ჩვენ ვიმოქმედებთ მხოლოდ და მხოლოდ კანონის ფარგლებში. გასაგებია. მადლობა. დიდი მადლობა, მე კი მაყურებელს შევახსენებ, რომ იუსტიციის მინისტრი რატი ბრეგაძე პასუხობდა ქრონიკის კითხვებს. პირდაპირ ეთერში რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ დაგვრჩებით. ქრონიკა კვლავ პირდაპირ ეთერშია. საერთაშორისო ექსპერტები საარჩევნო კოდექსს იწონებენ, ოპოზიციას კი ბოიკოტის სტრატეგიას უწუნებენ. ვენეციის კომისია და ეუ თოოდირი პოზიტიურად აფასებს მართველი გუნდის გადაწყვეტილებას საარჩევნების ელექტრონული სისტემის ჩატარების შესახებ. ასევე წინსვლად განიხილება შემცირებული ბინადრობის ცენზის მოთხოვნა ადგილობრივი არჩევნების კანდიდატებისთვის, ზომები ქვედა დონის საარჩევნო ორგანოების წევრებისა და მოქალაქეებზე დამკვირვებლების დამოუკიდებლობის განსაზღვრელად, დამატებითი საფუძველი საარჩევნო ხმების ავტომატური გადათვლის მოსათხოვნად და უკეთ მორგებული ვადების საარჩევნო დავების მოგვარების პროცესში. სოფო ბერძიგი ამბობთ.
საერთაშორისო ასპარესზე საპარლამენტო ოპოზიციის კრიტიკა არ წყდება. ვენეციის კომისიისა და ეუთო ოდირის შუალედურ ანგარიში ხელისუფლების ოპონენტების პოლიტიკას ცალკე მუხლიეთმობა, სადაც ნათქვამია, რომ საარჩევნო რეფორმის კენჭისყრისას ოპოზიციის უმრავლესობის ბოიკოტი მიმდინარე პოლიტიკური პოლარიზაციის მანიშნებელია. Opoziției წარმომადგენლები umbravlesoba მკენჭისყრას ბოიკოტი გამოუცხადა, რაც მანიშნებელია მიმდინარე პოლიტიკური პოლარიზაციის, თუმცა პოლიტიკური დიალოგი განსაკუთრებით კი საპარლამენტო ფორმატში უაღრესად მნიშვნელოვანია დემოკრატიული განვითარებისთვის. Ამ კონტექსტში ნებისმიერი პოლიტიკური ძალის მხრიდან საპარლამენტო პროცესის ბოიკოტირება ან ხელის შეშლა, მაშინაც კი თუ ეს კანონისა და საპარლამენტო რეგლამენტის ფარგლებში ხდება, ძალზე დიდ სიფრთხილეს მოითხოვს და შესაძლოა მხოლოდ უკიდურეს შემთხვევაში იყოს გამოყენებული და არ წარმოადგენდეს პოლიტიკური ვაჭრობის ინსტრუმენტს. Ანუ ნაციონალური მოძრაობა ლელო და სტრატეგია აღმაშენებელი კრიტიკას არიღებენ, მეტიც პოლარიზაციაზე პასუხისმგებლობა სრულად ხელისუფლებას აკისრებენ, არგუმენტით, რომ ქართულმა ოცნებამ საარჩევნო ცვლილებებთან დაკავშირებით მათი შენიშვნები არ გაითვალისწინა. Იმავე არგუმენტს იყენებენ მაშინაც, როცა საქმე ცვლილებების კენჭისყრის ბოიკოტს ეხება. Polarizacijis problema am ქვეყანაში რო არის ეს არის არახალი, მაგრამ ამ პოლარიზაციაზე მეტწილად პასუხისმგებელი არის ხელისუფლება, იმიტომ რომ ხელისუფლება თუ არ გაითვალისწინა ის შენიშვნები და რეკომენდაციები, რაც აქვს ოპოზიციას, მაშინ ეს პოლარიზება იქნება ყოველთვის. Პოლიტიკური მიზანშეწონილობიდან გამომდინარე ვიმოქმედებ, რომ ყოფილიყო აი ეს წითელი ხაზები, რო არ ყოფილიყო ოპოზიციის მხარდაჭერა გამომწვევს ექნებოდა. Გირჩი და მოქალაქეები გამონაკლის შორის არიან, რომლებმაც ევროპული დავალების შესრულებას მხარი დაუჭირეს. ოპოზიციონერი ვიცესპიკერის შუალედური დასკვნიდან თავარი ის არის, რომ დოკუმენტი არჩევნებისადმი ნდობის გაზრდის აუცილებლობაზე მიუთითებს. თუმცა ლევან იოსელიანმა წინასწარ შეფასებაში ხელისუფლებასთან ერთად ოპოზიციის კრიტიკაც ამოიკითხა. გირჩიდან ჰერმან საბუკი არ ერიდება იმის თქმას, რომ არსებული პოლარიზაციის მიზეზი მეტწილად სწორედ ოპოზიციის პოლიტიკაშია. უდიდესი წილი პასუხისმგებლობის ამ ნაწილში ეკისრება ოპოზიციას, როგორც იქცევიან, ამით თავის თავსაც აზიანებენ, თავის პასუხისმგებლობას არიღებენ და ქართულ ოცნებას უქმნიან რაღაცა უსაფრთხოების ბალის, რომ თუ რამე არ შესრულდა, ქართულ ოცნებას სულ ქონდეს იმის თქმის საშუალება, რომ ჩვენ რა გვექნა მარტო ხოვერ შეასრულებდით თქვენ მოთხოვნას. Პირველი რაც უნდა იზრუნოს მართულმა პარტიამ, ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ და ოპოზიციამ და ყველამ ერთად არის, რომ ამ პროცესს მიმართ იყოს ნდობა, ამ პროცესს მიმართ იყოს ნდობა, მას სჭირდება პასუხისმგებლობიანი მიდგომა ყველა აქტორის მხრიდან, განსაკუთრებით მართველი პარტიის მხრიდან და რა თქმა უნდა ოპოზიციას აქვს თავისი წილი პასუხისმგებლობა ამ პროცესში. Ცივი შხაპის ეფექტი ოპოზიციისთვის ყველაზე მარტივად ქართული ოცნება ვენეციის კომისიისა და ეუთო ოდირის შუალედურ ანგარიშს ასახსნის. საერთაშორისო ექსპერტების შეფასება მართველ პარტიას კიდევ ერთხელ არწმუნებს, რომ ოპონენტების რეალური მიზანი საქართველოს ისტორიული არჩევანისგან შორს არის. ვენეციამ და ეუთო ოდირმა გააკრიტიკა არამართველი გუნდი, რომელმაც შექმნა ეს თქვათ ნორმები. Არამედ გააკრიტიკა ოპოზიცია, რომელიც არიღებს მონაწილეობას მის შექმნაში. Tan ekha gamovali dgomareoba aku da ragatsebs laparakoben, magra es ragatset qolaperi khairshi ekidan gamobinero rom obyekturat ერთი მხრივ პოზიტიურად შეფასდა დოკუმენტი და მეორე მხრივ გაკრიტიკებული იქნა ოპოზიცია. ოპოზიციის მხრიდან ახლა გადასაწყვეტი არის აი წარმომადგენლების მხრიდან, ვინც აქამდე ამ პროცესში არ იყვნენ ჩართული, რომ ისინი ან მიდიან იმ ნაბიჯებისკენ, რომელიც ამ ქვეყნის კანდიდატის წევრობის სტატუსის მიღებას ხელს უწყობს და კონსტრუქციულად ერთვებიან ამ პროცესში, ან ისინი საბოლოოდ ემიჯნებიან ქვეყნის ინტერესებს, საზოგადოებას. ყველა მნიშვნელოვან საკითხზე ჩვენ შექმნით სამუშაო ჯგუფი. ამას ასევე ჰქონდა ის დანიშნულება, რომ სწორედ აი ეს დეპოლარიზაციის კუთხით ჩვენ შეგვითავაზებინა ოპოზიციისთვის პლატფორმა, სადაც საქმიანად გავცვლიდით წინადადებებს. სამწუხაროდ ბევრმა პოლიტიკურმა ჯგუფმა, ოპოზიციურმა ჯგუფმა ეს არ გამოიყენა და რა თქმა უნდა ეს არის წუხილი ევროპული სტრუქტურების მხრიდან. ამ რეაქციით, რომელიც ამ რეკომენდაციების მიმართ აქვთ, ისინი საკუთარ რეალურ ბუნებას აჩენენ, რომ სინამდვილეში არიან წინააღმდეგი საქართველოს ევროინტეგრაციის. ვენეციის კომისია საბოლოო დასკვნას 15 დეკემბერს მიიღებს. საქართველოს პარლამენტი კი საარჩევნო ცვლილებებს წლის ბოლომდე დაამტკიცებს. ქართული ოცნება გეგმავს, რომ კანონპროექტის მეორე მოსმენით განხილვამდე დოკუმენტში ცვლილებები ვენეციის კომისიის რეკომენდაციების გათვალისწინებით შევიდეს. Premier-ministri Catholicos Patriarch shekhta amis shesakhab Irakli Gharibashvili socialur kselshi tsers Irakli Gharibashvilma Ilia Meures mdinare Jordanize kartuli kulturis tsentris proektis pirveladi versia gaatsno. Shekhodristan dakavshirebit informatsia sapatriarkomats gavtsela.
Hangzilevits what is shemdek, minda mitz as a sakartolos Christianul Paseolo Bebzedam Karabuli, Eronuli culturist Abrunepis, Shesatrobloba Mieta, culturist centri Romelits, Christes Natlobis Adgilas, Dinare Iordanistan, Ashendeba, Kartul Eronulda istorul tradiția Starmochens, Storatam culturist centris proiectis Pirola Diversia, Gatsno Premier Minister Matres Sakartolos Catholicos Patriarchs. Greșeuhti Catholicos Patriarchs, utminde sedaunetare Silia Meores, Chens Patriarchs, minda mitzasem Dinare Iordanese, Kartuli Kulturis Centris proiectis Pirola Diversia Tsarudgine da Gavatsani. Misma utzmindesoba misi mosazrebebi gamiziera da proiektze ertad vimshchelet. Matshoris natlobis adgilis mimdebaret Mdinare Iordanestan Kartuli Savanis mshenebobis proiektze mushaoba aktiurad mimdinareobs. Male davitsqebt proiektis shetanxmebis shesabamis procedurebs, kholo mogvianebit mshenebobis nebartvis migebis tanave mshenebobas. 4000 kvadratuli metri partobi mitsa, sadats Kartuli Kulturis Tsentri unda ashendes 2015 tsilidan UNESCO-s tsigltsa datsvis nuskhashia shetaneli. Arkhitektorebma proiektze mushaobisas natlobis komisiis mier shemushavebuli gegma UNESCO-sa da საქართველოს საპატრიარქოს შენიშვნები გაითვალისწინეს. აი ამ ადგილიდან ძალიან ბევრი სიწმინდე მოიხილვება. Იგივე ბეთლემის, სადაც ბეთლემის, სადაც იშვამაცხოვარი, იგივე განცდის მთა, სადაც ძალიან ბევრი სამონასტრო სივრცეები მუშაობდა კომპანია Archdiocese და New City Development, რომელთან ერთობლივად შევიმუშავეთ ეს კონცეფციური ერთობლიობა. Kartuli Kulturis Tsentris პროექტირებისას სრულად არის გათვალისწინებული ბუნებრივი გარემო და ისტორიულ-კულტურული კონტექსტი. პროექტის მიხედვით გარემოზე მორგებული ბილიკი პირდაპირ დაუკავშირდება მდინარე იორდანეს. ისტორიკოსები მიიჩნევენ, რომ ეს ისტორიული გადაწყვეტილებაა, რომელიც მრავალწლიანი წყვეტის შემდეგ ქართულ კულტურას წმინდა მიწაზე დააბრუნებს. Იმ გადაწყვეტილებებს, რაც მიიღო საქართველოს მთავრობამ. Ჩვენ წმინდა მიწაზე ვბრუნდებით. Ეს იმას ნიშნავს, რომ საქართველოს ექნება წმინდა მიწაზე სივრცე, სადაც მოხდება როგორც კულტურული, ასევე მე აქვე დავამატებდი სამეცნიერო მუშაობაც. საქართველოს მთავრობას წმინდა მიწაზე ადგილი მიმდინარე წლის 19 იანვარს გადმოეცა. Kartuli Kulturis Tsentris მშენებლობის პროცესი ნებართვის მიღების შემდეგ სამეტაპიანი იქნება. Მომავალი პედაგოგების სახალისება გუდაოზე პატარკაციშვილის ფონდის წარმომადგენლები დღეს მაღალმთიან აჭარაში მასწავლებლის ეროვნული ჯილდოს მფლობელ როლანდ შავაძეს ესტუმრნენ. გუდაოზე პატარკაციშვილის ფონდის პროექტს ქვეყნის მასშტაბით უკვე 6 გამარჯვებული ხავს. Უკვეცლებია როლანდ შავაძე ხულოში, სოფელ მეკეიძეების საჯარო სკოლაში ინგლისურ ენას ასწავლის. Მასწავლებლის ეროვნული ჯილდოს მფლობელი მოსწავლეებს ხშირად ესაუბრება თავისუფლების მნიშვნელობაზე. ეხმარება მათ ღირსეული ადგილი დაიკავონ საზოგადოებაში. ჩვენ ცხოვრობთ მაღალმთიან მუნიციპალიტეტში და აქ მოსწავლეებს ჭირდებათ უმაზე მეტი ვიდრე თქვათ არის საგნის სწავლება. ამიტომ მე ვცდილობ, რომ ჩემს მოსწავლეებს საგნის სწავლებასთან ერთად დავეხმარო იმ უნარების განვითარებაში, რომელიც მათ გაუადვილებს სოციალიზაციას, სხვა საზოგადოებასთან ურთიერთობას, იმიტომ რომ მაინც მაღალმთიანი მუნიციპალიტეტია, ჩაკეტილი სივრცეა შედარებით, არ არის აქ ფორმალური არაფორმალური განათლება. 32 წლის მასწავლებელს მეკეიძეებში მისასვლელად ბათუმიდან მინიმუმ 2 საათი სჭირდება. პედაგოგების ოჯახში დაბადებული გზას აღსაზრდელებამდე კვირაში რამდენჯერმე გადის. ქვეყნის საუკეთესო მასწავლებლის სტატუსი და ჯილდო გუდავაძე პატარკაციშვილის ფონდისგან 2 თვის წინ მიიღო, რაც მისთვის დამატებით მოტივაციასთან ერთად დასტურია, რომ კარგ საქმეს აკეთებს. ფონდის წევრები დღეს მის გაკვეთილსაც დაესწრნენ. Ამ ადამიანს უწევს პრაქტიკულად ყოველდღიურად ამ მანძილის გადალახვა იმისათვის, რომ მოვიდეს და აქ შეხვდეს და თავისი ცოდნა, გამოცდილება გადასცეს მოსწავლეებს. ახსენა კიდევაც, რომ აი ზამთარში აქ 2 მეტრიან თოლში ტუნელში უწევს შემოსვლა. გვიხარია, რომ წლევანდელი გამარჯვებული აჭარიდან არის. ვფიქრობთ, რომ აჭარის პედაგოგებისთვის ეს კარგი სტიმული იქნება მომავალშიც, რომ ჩაერთონ უშუალოდ მასწავლის ეროვნული ჯილდოს კამპანიაში და ასევე, რა თქმა უნდა, უფრო მეტი მოტივაციით შეეგებონ თავიანთ პროფესიულ საქმიანობას. როლანდ შავაძე მაღალმთიანი რეგიონების პრობლემებზე ხშირად ყვება. თავად ამ სოფელში გაზრდილმა კარგად იცის, რა არის ადგილობრივებისთვის ყველაზე აუცილებელი. მისი გაცნობის შემდეგ ბევრმა მოსწავლემ დაისახა მიზნად თავადაც გახდეს ყველასთვის გამორჩეული პრობელი. ჩვენთვის დიდი პატივია, რომ ასეთი მასწავლებელი ყავს. Გვაქვს მასთან მეგობრული კომუნიკაცია, გვიკითხავს, გაკვეთილებს და მასთან ერთად უხელავდებით უცხოურ ენაშიც. ჩვენთვის დიდი პატივი და საამაყოა.
მასწავლებლის ეროვნული ჯილდო გუდავაძე პატარკაციშვილის ფონდის პირველი პროექტია. მას უკვე ჰყავს 6 გამარჯვებული ქვეყნის მასშტაბით. ფონდის კიდევ ერთი მიმართულება მომავალი მასწავლებლების და ზოგადად პედაგოგის პროფესიის წახალისებაა. ფონდს საქართველოს 7 სასწავლებელში 70-მდე სტიპენდიანტი ჰყავს. ეს ყველა სიახლეს გაეცნობით იმედი ნიუსში, ჩვენ კი ხოლმე დაგემშვიდობთ. ნახვამდის.